საერთაშორისო გამჭვირვალობა მართველი გუნდის დეპუტატების საჯარო ბრალდებებს პასუხობს. საქმე ხება არასამთავრობო ორგანიზაციის ერთ-ერთ კვლევას, რომლის მიხედვითაც ქართული ოცნების წარმომადგენლების საკანონმდებლო საქმიანობის პარალელურად ბიზნეს კომპანიებში ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებენ და ამით კანონს არღვევენ. კვლევის გამოქვეყნების შემდეგ ქართული ოცნების დეპუტატებმა არასამთავრობო ორგანიზაციის ანალიტიკოსები არაკომპეტენტურობაში დაადანაშაულეს. ლუკა ხაჩიძე მუშაობს თემაზე და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვეტყვის, რას პასუხობენ მართველ გუნდს მესამე სექტორში. Организация мир გამოქვეყნებული კვლევის შემდეგ რამდენიმე ბრალდება გაისმა და სწორედ ამ ბრალდებების საპასუხოდ დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობაში სპეციალური ბრიფინგი ჩატარდა. ეკაგი გაურის თქმით, ეს არის კამპანია ორგანიზაციის წინააღმდეგ, რომლის მიზანიც არის, რომ მოხდეს ორგანიზაციის დისკრედიტაცია და საქმიანი იმიჯის შელახვა. გიგაური ასევე ამბობს, რომ მის გაკვირვებას იწვევს, თუ რატომ მოხდა ასეთი ბრალდებების გაჟღერება, რადგანაც ორგანიზაცია უკვე მეხუთეთ აქვეყნებს ამ შინაარსის კვლევას და ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც მათ მიმართ ასეთი ბრალდებები გაისმა. დღევანდელ ბრიფინგზე ასევე კომენტარი გააკეთა საპარლამენტო მდივანმაც ლიკა საჯაიას განმარტებით, მათი ხელმძღვანელეს საჯარო რეესტრის ბაზებით და სწორედ ამ ბაზებზე დაყრდნობით მოამზადეს ეს კვლევა. ზოგ შემთხვევაში ამ კვლევებს ვაქვეყნებდით ასევე საქართველოს პარლამენტის შენობაშიც და მაშინ საქართველოს პარლამენტის წევრებს ნამდვილად არ ჰქონდათ პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ მათ თხოვდით, რომ შეესწორებინათ ის მონაცემები, რომელიც მათ შექონდათ ქონებრივ დეკლარაციაში. მართლაც გაუგებარია და დღეს შევხედავთ, რომ ფაქტიურად მიზანმიმართული დისკრედიტაციის კამპანია დაიწყო დეპუტატების მხრიდან და ამათ შორის ამ კამპანიაში ჩაერთო პარლამენტის თავმჯდომარე. კომპანია არსებობს მაშინ, როდესაც ხდება მისი რეგისტრაცია საჯარო რეესტრში და კომპანია წყვეტს არსებობას მაშინ, როცა მისი არსებობის შეწყვეტის შესახებ ინფორმაციის რეგისტრაციაც ხდება საჯარო რეესტრში. ჩვენთვის არის ძალიან სასიამოვნო, რომ მიუხედავად აი ამ ძალიან ბევრი მონაცემის დამუშავებისა, არც ერთი შემთხვევა არ იყო, როდესაც ვინმეს ეთქვა, რომ ჩვენს კვლევაში არის ფაქტობრივი შეცდომა. კვლევის შედეგები დღეს შეაფასა ეკაბეს ელიამაც იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის განმარტებით. კვლევაში ბევრი ცრუ და არასრული ინფორმაცია. ეს ის შემთხვევა და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, იყო სხვა შემთხვევების, როდესაც არასწორი და არაზუსტი, არარეალური ინფორმაცია გავრცელდა. ეხლა ყველას ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ ბევრი შემთხვევა აღმოჩნდა ამ ჩამონათვალში, სადაც რეალობას აცდა ის ფაქტები, რაც გამოქვეყნდა. მაგალითად, გედევან ფოფხაძეზეც არის იგივე ინფორმაცია, რაც ამდენად შემიძლია გითხრათ, რომ აბსოლუტურად არარეალური ინფორმაცია. ასეთი არ არის მხოლოდ მარტო გედევან, და არის სხვა შემთხვევები, სადაც ის ფაქტები არ შეესაბამება რეალობას. ამიტომ საუბარია იმაზე, რომ მაქსიმალურად გადამოწმდეს ინფორმაციები, ვიდრე საჯაროდ გაცხადდება და გაკეთდეს ისეთი განცხადებები, რომელიც არ იქნება ცილისმწამებლური ან ფაქტების დამამახინჯებელი. ჩვენ პატივს ვცემთ მათ საქმიანობას, მაგრამ საჭირო არის ამ ფაქტების ობიექტურად მიწოდება საზოგადოებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ორგანიზაცია ეს კვლევა 19 სექტემბერს გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც პარლამენტის 9 წევრი, 8 ქართული ოცნებიდან და 1 პატრიოტთა ალიანსიდან კანონს არღვევს. მადლობა, პირდაპირ ეთერში ლუკა ხაჩიძე საუბრობდა.